გვაგრძელებთ შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლებზე საუბარს, არის მესამე ნაწილი, სადაც შევიხებით უფრო დეტალურად შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის იმ საფუძველს, რომელიც ასე ვთქვათ ბოლოსთვის შემოვინახეთ. ეს არის 27-ე მუხლის პირველი პუნქტის დ ქვე პუნქტი, შრომითი ხელშეკრულების მოშლა. შრომითი ხელშეკრულების მოშლა, ასე ვთქვათ, მიჩნეული არის შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლად და მხარეებს, ასე ვთქვათ, განსაზღვრული აქვთ უფლება, რომ გარკვეულ შემთხვევებში მოშალონ, გარკვეულ შემთხვევებში და გარკვეული პირობების დაცვით მოშალონ შრომის ხელშეკრულება და ამგვარად შეწყდეს, ასე ვთქვათ, შრომითი ურთიერთობა. თუმცა ეს აქვე დავწერ, რომ ეს არის ის ჩანაწერი შრომის ხელშეკრულების შეწყვეტის ის საფუძველი, რომელმაც ყველაზე არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია თავის დროზე, როდესაც შრომის კოდექსს ღებულობდნენ, შემდგომ პრაქტიკაშიც, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი საფუძველი არის, როდესაც მხარეები წყვეტენ შრომის წარმომადგენლების ურთიერთობას და რომელზეც ყველაზე მეტი სასამართლო პრაქტიკა დაგროვდა, ვინაიდან ყველაზე მეტი დავები სწორედ ამ ჩანაწერის გამო იყო გამოწვეული. თავისთავად შრომითი ხელშეკრულების მოშლა, რომ შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძველი, ამაში ვფიქრობ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული საგანგაშო არაფერია, რომ არა შრომის ხელშეკრულების შრომის კოდექსის 28-ე მუხლი, რომელშიც, ასე ვთქვათ, შრომის ხელშეკრულების მოშლა არის ძალზე განხილული. ანუ თუ ჩვენ ვიყენებთ, ასე ვთქვათ, შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლად 27-ე მუხლის პირველი პუნქტის დ ქვე პუნქტს, შრომითი ხელშეკრულების მოშლას, აუცილებელია რომ გავთვალისწინოთ 28-ე მუხლი და 28-ე მუხლით დადგენილი პირობები. 28-ე მუხლში ვკითხულობთ, რომ შრომითი ხელშეკრულების მოშლა შეიძლება ერთ-ერთი მხარის ინიციატივით ამ მუხლით დადგენილი წესდო. ანუ ერთ-ერთ მხარეს აქვს უფლება გამოხატოს ინიციატივა და მოშალოს შრომის ხელშეკრულება, მხოლოდ ამ მუხლით დადგენილი წესი უნდა დაიცვას. პრინციპში წესი, რომელსაც ეს მუხლი ადგენს, არის ფაქტიურად მინიმალური. ანუ პირველ შემთხვევაში საუბარი არის ესე იგი, რომ თუ შრომითი ხელშეკრულების მოშლის ინიციატორი არის დასაქმებული, ანუ მუშაკი, ფიზიკური პირი, იგი ვალდებულია გააფრთხილოს დამსაქმებელი არანაკლებ 30 კალენდარული დღით ადრე წერილობითი შეტყობინებით. თუ შრომითი ხელშეკრულებით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული, მხარეებს ცხადია შეუძლიათ შრომითი ხელშეკრულებით სხვა ვადაც დათქვან, მაგრამ თუ მათ შრომითი ხელშეკრულებით არ აქვთ განსაზღვრული კონკრეტული ვადა, თუ რამდენი ხნით ადრე უნდა გააფრთხილოს დასაქმებულმა დამსაქმებელი შრომითი ხელშეკრულების მოშლის თაობაზე, გამოიყენება კოდექსის დადგენილი 30 კალენდარული დღით განსაზღვრული ვადა. ეს რაც შეეხება, ასე ვთქვათ, დასაქმებულის ინიციატივით შრომის ხელშეკრულების მოშლას. მეორე მომენტია, ვთქვათ, რა შეიძლება მოყვეს ამ ვადის დაუცველობას. ანუ თუ დასაქმებულმა მოშალა შრომის ხელშეკრულება იმგვარად, რომ მან არ დაიწვა ეს 30 კალენდარული დღით ადრე წინასწარი გაფრთხილების, ასე ვთქვათ, პირობა. ესეთ შემთხვევაში შეიძლება რამდენიმე მიმართულებით ვისაუბროთ. ერთი შესაძლებელია შრომის ხელშეკრულება ითვალისწინებდეს გარკვეული ტიპის პირგასამტეხლოებს შრომის ხელშეკრულების პირობების დარღვევის გამო და მათ შორის აი ამ პირობის დარღვევის გამოც, ანუ შრომის ხელშეკრულების მოშლისათვის დადგენილი ვადის დარღვევით შრომის ხელშეკრულების მოშლაზე. აქ საუბარი რაზეა, რომ თუ ადამიანმა არ გააფრთხილა თავისი დამსაქმებელი 30 კალენდარული დღით ადრე, იქნება თუ არა ამდაგვარი მოშლა ნამდვილი და ჩაითვლება თუ არა მის მიერ, ასე ვთქვათ, განხორციელებული ქმედება ხელშეკრულების მოშლად. შეიძლება ამ მიმართებითაც განვიხილოთ, რომ თუ ეს ვადა დაცული არ არის, შესაბამისად არ არსებობს, ასე ვთქვათ, სამართლებრივი საფუძველი ამ ნაწილში ხელშეკრულების მოშლისათვის და ხელშეკრულება ვერ განიხილება მოშლილად დასაქმებულის მხრიდან და იგი, ვთქვათ, თუ ამ
ამქმედების შემდეგ აღარ გამოცხადება სამსახურში არ შეასრულებს მასზე შრომის ხელშეკრულებით დაკისრებულ ვალდებულებას, პრინციპში ჩაითვალოს, რომ იგი არ გვევს შრომის ხელშეკრულების პირობებს და ამ შემთხვევაში უკვე მეორე მხარისკენ გადავიდეს, დამსაქმებლის მხარეს გადავიდეს შრომის ხელშეკრულების მოშლის შეწყვეტის ვთქვათ უფლება და დამსაქმებელს მიეცემა უფლება შეწყვიტოს შრომის ხელშეკრულება იმის გამო, რომ დასაქმებული არ გვევს შრომის სამართლებრივ ურთიერთობებს. Გარდა ამისა, შეიძლება ვისაუბროთ იმ ზიანის ანაზღაურებაზე, რომელიც შეიძლება მიადგეს დამსაქმებელს, იქიდან გამომდინარე, რომ დასაქმებულმა არ დაიცვა შრომის კოდექსით და ან შრომის ხელშეკრულებით დადგენილი წინასწარი გაფრთხილების ვადა შრომის ხელშეკრულების მოშლისათვის ისე წავიდა სამსახურიდან, ანუ ფაქტიურად უარი თქვა შეესრულებინა შრომის ხელშეკრულებით დაკისრული ვალდებულება და აქედან გამომდინარე დამსაქმებელს შეიძლება გარკვეული ზიანი მიადგეს. Ეს ზიანი სულ სხვადასხვა შემთხვევაში რეალურად სხვადასხვაგვარად შეიძლება გამოიხატოს. მაგალითად შეიძლება იყოს, რომ დამსაქმებელი არის ორგანიზაცია, რომელიც მომსახურებას ეწევა ამა თუ იმ სფეროში, ან ამზადებს ამა თუ იმ პროდუქციას, ხოლო დასაქმებული კი ისეთი ტიპის ვთქვათ თანამდებობაზეა, ისეთი პოზიცია უკავია, რომ მასზე დიდწილად არის დამოკიდებული ამა თუ იმ შეკვეთის შესრულება, როგორც ვთქვათ საქონლის დამზადებისა და მიწოდების ნაწილში, ისე მომსახურების გაწევის ნაწილში, ხო? და მისი ასე ვთქვათ დაუგეგმავი წასვლით სამსახურიდან მის მიერ შრომით ურთიერთობზე უარის თქმით, რომლის შესახებაც დამსაქმებელი გაფრთხილებული არ იყო კანონით ან ხელშეკრულებით დადგენილი ვადის დაცვით, აქედან გამომდინარე დამსაქმებელი ვერ მიიღებს შესაბამის ზომებს და ვერ უზრუნველყოფს იმ საფრთხეებს და ზიანის თავიდან ნაწილებას, რომელიც ამდაგვარი უპასუხისგებლო საქციელით შეიძლება მას მიადგეს და მას შეიძლება რეალური ზიანი მიიღოს, ქონებრივი და მატერიალური ზიანი, რომელიც ანაზღაურებაც ასე ვთქვათ შეიძლება მოსთხოვოს დამსაქმებელმა დასაქმებულს. კიდევ ერთხელ ვიზახი, იმ შემთხვევაში თუ დასაქმებული არ გვევს შრომის კოდექსთან შრომის ხელშეკრულებით დადგენილ პირობას შრომითი ურთიერთობის მოშლის თაობაზე წინასწარ გაფრთხილების შესახებ. და წერილობითი შეტყობინებით უნდა იყოს გაფრთხილება გაკეთებულიო, ამასაც კოდექსი ხაზს უსვამს, ვინაიდან მნიშვნელოვანი მომენტი არის ეს და მტკიცების თქვა ტვირთის ზეპირ შემთხვევაში იქნებოდა საკმაოდ ბუნდოვანი და გაუგებარი და ამისათვის ასე თქვა წერილობითი ფორმა არის დადგენილი ამგვარი შეტყობინებისათვის. ეს რაც შეეხებოდა დასაქმებულის ინიციატივით შრომის ხელშეკრულების მოშლას, რაც შეეხება დამსაქმებელს, კანონის 38 მოგვრის მესამე პუნქტი ერთადერთ დათქმას აკეთებს, რომ შრომითი ხელშეკრულების დამსაქმებლის ინიციატივით მოშლის შემთხვევაში დასაქმებულს მიეცემა არანაკლებ ერთი თვის შრომის ანაზღაურება. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს დათქმა წინასწარ ასე ვთქვათ გაფრთხილების შესახებ, წინასწარი რომ ვადა უნდა დაიცვას გაფრთხილების დამსაქმებელმა. აქ კანონმდებელმა ასე ვთქვათ გარკვეული უპირატესობა მიანიჭა დამსაქმებელს შრომითი ხელშეკრულების მოშლის რეგულაციაში, ვინაიდან თუ მივენდობით და პირდაპირ გავყვებით ამ რეგულაციას, გამოდის, რომ დამსაქმებელს ნებისმიერ დროს აქვს უფლება მოშალოს შრომითი სამართლებრივი ურთიერთობა, ანუ შეწყვიტოს მოშლის საფუძვლით შეწყვიტოს შრომითი სამართლებრივი ხელშეკრულება და ამისათვის არ ჭირდება მას რაიმე ტიპის წინასწარი გაფრთხილება, არც ზეპირი, არც წერილობითი, რომ დამსაქმებელი დასაქმებული გააფრთხილოს, არამედ ერთადერთი ვალდებულება, რაც მას ეკისრება, რომ ერთი თვის შრომის ანაზღაურების ოდენობის თანხა უნდა გადაუხადოს დასაქმებულს. ცხადია, ხა მან უნდა პირველ რიგში აუნაზღაუროს დასაქმებულს ის თანხა, რაც დასაქმებულმა გამოიმუშავა, ანუ ფაქტობრივად ნამუშევარი დღეების მიხედვითო არის მითითებული ანაზღაურების შესაბამის მარეგულირებელ მოკლებში, ის უნდა აუნაზღაუროს და დამატებით ამისა უნდა მიცეს არანაკლებ ერთი თვის შრომის ანაზღაურება. Ну, შესაძლებელია მეტიც გადაუხადოს, ეს უკვე მის სურვილზეა დამოკიდებული, ან ხელშეკრულებაზე, რომელიც გაფორმებული აქვს დასაქმებულთან. პრინციპში ამ გადახდით განეიტრალებული არის ის ზიანი, რომელიც შეიძლებოდა დასაქმებულს მიდგომოდა იმ შემთხვევაში, თუ დამსაქმებელი მას ნებისმიერ დროს გაფრთხილების გარეშე გაათავისუფლებდა სამსახურიდან, ვინაიდან მოგეხსენებათ, არ არის ადვილი, რომ სწრაფად იპოვოს ადამიანმა სამსახური და
ვთქვათ, ესეთ შემთხვევაში იგი დარჩებოდა დაუცველი გარკვეული პერიოდის განმავლობაში, მანამ სანამ ის თავისი ასე ვთქვათ პროფესიული უნარჩვევებისა და ცოდნისა და გამოცდილების შესაბამისად მოძებნი და რაღაცა გარკვეულ მისთვის შესაძლებელი სამსახურს ხომ ადამიანი დარჩებოდა ანაზღაურების გარეშე, დარჩებოდა რაღაცა მინიმალური სოციალური გარანტიების გარეშე და აქ კანონმდებლობა აიღო სწორედ ეს ერთვიანი პერიოდი და ჩათვალა რატომღაც რომ ერთი თვე არის საკმარისი პერიოდი იმისათვის რომ ადამიანმა მოძებნოს სხვა სამსახური, დაიწყოს მუშაობა და შესაბამისად თავისი ეს თქვა შრომითი უფლებების რეალიზება მოახდინოს. სწორედ ამისათვის მიეცემა ეს ერთვიანი ანაზღაურება, რომ ის პერიოდი რაფერიც ის სამსახურს ეძებს თუ არის ასე ვთქვათ დროებითი უმუშევარი, მას ჰქონდეს ასე ვთქვათ საარსებო საშუალება მინიმუმ იმდენი რამდენიც მას ჰქონდა ვთქვათ სამსახურში მუშაობის პერიოდში. თუმცა ეხლა შევეხები ქართულ სასამართლო პრაქტიკას ამ საკითხთან მიმართებაში და კერძოდ საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკას, ვინაიდან ეს ნორმა იმდენად პრობლემატური აღმოჩნდა ქართულ რეალობაში და იმდენად ხშირად დაიწყეს დამსაქმებლებმა ამ ნორმის გამოყენება დასაქმებულების მიმართ, მათ სამსახურიდან გათავისუფლება დაიწყეს ამ საფუძვლით, სწორედ რომელიც რაც ქვია შრომის ხელშეკრულების მოშლა და შრომის ხელშეკრულების მოშლის საფუძველზე შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტა, რომ ასე ვთქვათ საკონსტიტუციო სასამართლომდეც მივიდა და გახდა საკონსტიტუციო დავის საგანი. მე ჩემს მხრივ არის ორი ასე ვთქვათ გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოსი, რომელიც ეხება პრინციპში აი ამ ნორმას, სწორედ შრომის კოდექსში და შევეცდები გაგაცნოთ თვითეული მათგანი. პირველ შემთხვევაში ეს არის 2009 წლის 7 აპრილს მიღებული განჩინება საკონსტიტუციო სასამართლოსი. საქმის ნომერი არის 2/1/456, თუ ვინმეს დააინტერესებს უფრო დეტალურად გაეცნოს საქმის მასალებს, საკონსტიტუციო სასამართლოს ვებგვერდზე შესაძლებელია მოძებნოთ შესაბამის გრაფაში განჩინებები და შემდგომ უკვე საქმის ნომრით მოძებნოთ აღნიშნული გადაწყვეტილება. აქ საუბარი რაზეა, რომ მოსარჩელეები დასაქმებული იყვნენ ფოთის საზღვაო ნავსადგურში, საიდანაც, ესე იგი, რომლის დირექტორმაც, გენერალურმა დირექტორმაც 2007 წლის 25 ოქტომბერს გამოსცა ბრძანებები, ბოდიში 23 ოქტომბერს გამოსცა ბრძანებები, რომელთაც 25 ოქტომბრიდან ამ პირებთან შეწყდა შრომითი ურთიერთობა. შრომითი ურთიერთობის შეწყმეტის სამართლებრივ საფუძვლად ბრძანებებში მითითებული იყო შრომის კოდექსის 25 თემუხლის პირველი ნაწილის დ-ქვე პუნქტი, სადაც საუბარია შრომითი ხელშეკრულების მოშლაზე. მხარეებმა სასამართლოს მიმართეს თავიანთი უფლების დასაცავად, ხოლო ფოთის საქალაქო სასამართლომ სარჩელი არ დააკმაყოფილა და სასამართლოს გადაწყვეტილება ეფუძნებოდა საქართველოს შრომის კოდექსის 25 მუხლის პირველი ნაწილის დ-ქვე პუნქტს და 28 მუხლს, რომელზეც საუბარია შრომის ხელშეკრულების მოშლაზე. ამის შემდეგ მხარეებმა უკვე მიმართეს ასე ვთქვათ საკონსტიტუციო სასამართლოს და მოითხოვეს აი ამ შრომის კოდექსის 25 მუხლის პირველი ნაწილის დ-ქვე პუნქტის ცნობა არაკონსტიტუციურად, ვინაიდან ისინი ასაბუთებდნენ, რომ სადავო ნორმა ეწინააღმდეგება და საქართველოს კონსტიტუციის 29 მუხლის პირველი და მეოთხე პუნქტებს. რაც შეეხება კონსტიტუციის 29 მუხლს, მოგეხსენებათ, ეს არის ვთქვათ ის მუხლი, რომელიც შრომით უფლებებს ეხება, სადაც პირველ პუნქტში წერია, რომ შრომა თავისუფალია და ამაზე ვთქვათ ვისაუბრია ჩვენ ლექციაზე, თუ რა იგულისხმება ტერმინის ქვეშ შრომა თავისუფალია, რომელიც არის ძალიან ფართო გაგება შრომის თავისუფლებისა და არ გულისხმობს თავისუფლებაში მხოლოდ იმას, რომ სავალდებულო შრომა არის აკრძალული ჩვენთან. და მეოთხე პუნქტი, რომელშიც საუბარია, რომ შრომითი უფლებების დაცვა, შრომის სამართლიანი ანაზღაურება და უსაფრთხო და ჯანსაღი პირობები, არასრულწლოვანისა და ქალის შრომის პირობები, რომ განისაზღვრება კანონით. მოსარჩელეებმა პრინციპში
შეეცადნენ მოსარჩელეები დაესაბუთებინათ ნორმის არაკონსტიტუციურობა, მაგრამ წავიდნენ არასწორი გზით, რაზეც თვითონ სასამართლოს მიუთითებს თავის განჩინებაში და ხაზს უსვამს, რომ მოსარჩელეებს მიაჩნიათ, რომ შრომის კოდექსის 27 მუხლის პირველი ნაწილის დქვე პუნქტი დამსაქმებელს აძლევს თვითნებობისა და დასაქმებული სამუშაოდან უსამართლო გათავისუფლების საფუძველზე. Principii, acasă obare imaginea rom, măsărcerele mă poziția aici, să arăsori de casa, ci ves, colo toți dăm eu cumva temu cu respirulele punctis, de câte puncte, da, ara is, toți dăm eu cumva temu cu tânere toblio băș, mina idan, tu moșlaze u sau brob, tu moșlis mecanismi de tu rogoru nai costuat, și rom is, chiar și cu bleba, moșlili, gatele le arsugă toți dăm eu cumva temu cuși. Da tu kirai mi-a tăcut are constituțiuri anu plebe bisem zguduieli regulații spun acum inda uzdame trume te mușchi un avut zebot tare uzdame ciu te mușchi șeze vom însă te ștergan uzdame ciu te mușchi ugrat dar genii rom șom își cânșe culo bisem moșla șom își urtere tovi șeze poti săpuzueli ata care te șoris aspoti urte șoris principii aritzos camat cisă kitirom șom își cânșe culo bisem moșlis să șoalebam care e psunac condet Uraut, ra pirobebit da ra procedurebit, ეს შეიძლება იყოს განხილვის საგანი. Ამიტომ სასამართლომ უარი უთხრა მოსარჩელეებს, საკონსტიტუციო სასამართლომ უარი უთხრა, ვინაიდან სასამართლომ თქვა, რომ გასაჩივრებული ნორმით არ არის მოწესრიგებული შრომითი ხელშეკრულების მოშლის ინსტიტუტიო. Da, norma, ხელშეკრულების მოშლის წესი და პირობებიო. Სადავო ნორმა წარმოადგენს შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლების ჩამონათვალის ნაწილს და შრომითი ხელშეკრულების მოშლის მარეგულირებელ ნორმას. Აქედან გამომდინარე, პოტენციურად შეუძლებელია მსჯელობა საქართველოს შრომის კოდექსის 27 მუხლის პირველი ნაწილის დქვე პუნქტზე, როგორც დამსაქმებლის მხრიდან შრომითი ხელშეკრულების მოშლისას თვითნებობის შესაძლო დამდგენ ნორმაზეო. Ანუ მოსარჩელემ Starat განსაზღვრა თავის სამიზნედ 27 მუხლის პირველი ნაწილის დქვე პუნქტი, რადგანაც ისინი სადავო ნორმას აღიქვამენ, როგორც შრომის ხელშეკრულების მოშლის მომწესრიგებელ ნორმასო. შესაბამისად, სასამართლო მიუთითა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს კანონით აქვს დადგენილი მკაცრი ფარგლები და ის ვერ იმჯერებს იმ ნორმების კონსტიტუციურობაზე, რომელიც არ არის გასაჩივრებული. Ანუ მსჯელობაში სასამართლომ თქვა, რომ მე ვერ გადავალ 27 მუხლის განხილვაზე და ვერ შევალ ამ მსჯელობაში, ვინაიდან კი მიხვდა სასამართლო, რომ რისი თქმაც უნდა და დაახლოებით ასე ვთქვათ მოსარჩელე მხარეს, მაგრამ ვინაიდან მან არასწორად ჩამოაყალიბა მოთხოვნა და 27 მუხლის საერთოდ არ მეუთითა თავის მოთხოვნაში, შესაბამისად სასამართლოც ვერ გასცდა სარჩელის ფარგლებს. აქ კიდევ ერთხელ შეიძლება დავინახოთ ის მომენტი, თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სასამართლო საქმის წარმოებაში მოთხოვნის სწორად დაყენება სარჩელში, ვინაიდან ამან შეიძლება ასე ვთქვათ ძალიან არასწორი შედეგი მოუტანოს მოსარჩელე მხარეს. Ამის შემდეგ მოგვიანებით გვაქვს მეორე სასამართლო გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოზე საუბარი, რომელიც 2011 წლის 18 მარტს არის მიღებული და საქმის ნომერია 2/3/465, ვისაც დააინტერესებს შესაბამისი საქმის მასალების მოძიება, ასევე შეუძლია ნახოს ეს გადაწყვეტილებაც, რომელზეც მეოთხე ნაწილში გვექნება საუბარი.